შილამშვიდობისა საქართველოს დღეს 16 ივლისია უყურებთ კურიერს 9 საათზე. პარლამენტი პირველი მოსმენით მიმდინარე კვირას ამნისტიის ახალ კანონს მიიღებს. უმრავლესობის განცხადებით ამნისტია ჰუმანური აქტია, მიზანი კი ევროკავშირის სტანდარტებთან მიახლოებაა. ქართული ოცნების ინიციატივას საარჩევნო კამპანიად მიიჩნევს ოპოზიცია, თუმცა მისი ნაწილი მუხლების დაზუსტების შემთხვევაში არ გამორიცხავს, რომ კანონ პროექტს მხარი დაუჭიროს. დოკუმენტი მმართველმა გუნდმა პარლამენტში რამდენიმე დღის წინ დააინიცირა. ამნისტია 300-მდე მუხლზე გავრცელდება, თუმცა ცნობილია, რომ ის მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებს არ შეეხება. დეტალურად ბუხლებს გავიცნობით და შემდეგ გავაკეთებთ სამართლებრივ შეფასებას. უშუალოდ რაც შეეხება ამნისტიის კანონ პროექტს, ამნისტია არის ჰუმანური აქტი, მაგრამ სამწუხაროდ ქართული ოცნება ყველანაირ ჰუმანურ აქტს და ყველანაირ საპარლამენტო ინსტრუმენტს იყენებს პოლიტიკურ ინსტრუმენტებთან, განსაკუთრებით კი წინა საარჩევნო პერიოდში. ჰუმანური აქტია და ამასთან დაკავშირებით თუკი პოლიტიკური პარტიები, ჯგუფები, სუბიექტები გამოდიან და ხმამაღალ განცხადებას აკეთებენ იმის თაობაზე, ეს წინა საარჩევნო მოსყიდვა რეალურად მიუთითებენ იმას, რომ სწორედ და სარშეცვლე და მათი დამოკიდებულება საერთოდ საპატიმროში მყოფი ხალხის მიმართ. შეიძლება გამოისყიდონ ცირედით ის დანაშაულებები, რაც ჩაიდინეს მათ შორის პატიმრების ოჯახის მიმართ, თუკი ამ გადაწყვეტილებას მხარს დაუჭერენ. ახალი გენერალური პროკურორის არჩევა მიმდინარე კვირის რიგარეშეს ხდომებზე მოხდება. საპროკურორო საბჭოს მიერ ფარული კენჭისყრით ჩერჩეულ გიორგი გაბიტაშვილს, რომელიც ამჟამად გენპროკურორის მოქმედი მოადგილეა, ნდობა ახლა პარლამენტმა უნდა გამოუცხადოს. ოპოზიციის ნაწილი პროცედურას ფორმალურად მიიჩნევს და პროცესში ჩართვას არაპირებს. თემის განსახილველად კანონმდებლები 18-19 ივლისს შეიკრიბებიან. ახალი გენერალური პროკურორის 6 წლის ვადით ასარჩევად პარლამენტში 76 დეპუტატის ხმა არის საჭირო. საპარლამენტო უმრავლესობას 80-ზე მეტი მანდატი აქვს. საკითხი დარჩენილიყო ახლა მაგალითად პროკურორის მოვალეობის შემსრულებლის დონეზე, რომელიმე მოადგილე შეესრულებინა და შემდეგ თავრობას ემსჯელა ზოგადად პროკურატურის როლზე. ამაზე მსჯელობის შემდეგ პროკურორის არჩევნა იქნებოდა ჩვენი აზრით უფრო უპრიანი, ნაცვლად იმისა, რომ ახლა დავნიშნოთ პროკურორი, რომელიც შემდეგ 6 წელი კიდე გადაყვება პროკურატურას. მე პირადად კენჭისყრაში მონაწილეობის მიღებას არ ვაპირებ. ეს ადამიანი გარდა იმისა, რომ არის აპოლიტიკური, ამავე დროს არის ძალიან დიდი გამოცდილების მქონე. როდესაც ოპოზიცია აცხადებს, რომ არ ჩაერთვება განხილვებში და კენჭისყრაში, ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ ოპოზიცია ცალსახად აღიარებს, რომ ამ კანდიდატს ვერანაირად, ვერაფერს ვერ წარუდგენს მაკომპრომენტირებულ. იმიტომ რომ ბუნებაში არ არსებობს რაიმე, რითიც მათ შეუძლიათ, რომ რაიმე კომპრომატი წარუდგინონ ადამიანს, რომელიც ცალსახად პროფესიონალია. დონალდ ტრამპზე თავდასხმის საქმეზე გამოძიება გრძელდება. ფედერალურმა ბიურომ დაკითხა 100-მდე მოწმე და მოიპოვა ცდომა თავდამსხმელის ტელეფონზე. გამოძიების ფედერალური ბიუროს განცხადებაში ნათქვამია, რომ ბიურო აანალიზებს მეთიუ კრუქსის ელექტრონულ მოწყობილობებს, ჩატარდა ჩხრეკა მის სახლსა და მანქანაში. პარალელურად გამომძიებლები აცხადებენ, რომ ჯერჯერობით მომხდარის მოტივის დადგენა ვერ ხერხდება. თავდასხმის შემდეგ დონალდ ტრამპი პირველად გამოჩნდა რესპუბლიკური პარტიის ეროვნული ყრილობაზე. ის კანდიდატად უკვე ოფიციალურად წარადგინეს. ტრამპმა დელეგატთა ხმების საკმარისი რაოდენობა მიიღო, რის შემდეგაც ამავე ყრილობაზე თავადვე წარადგინა ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატი 39 წლის სენატორი ჯეი დივანსი. ევროპარლამენტი დღეს ახალ პრეზიდენტს ირჩევს. ამ თანამდებობაზე ორი კანდიდატია წარდგენილი: მოქმედი პრეზიდენტი რობერტა მეცოლა და ახლა დარჩეული ევროპარლამენტარი ირენ მონტერო. შეგახსენებთ, რომ რობერტა მეცოლა ბოლო ორი წლის განმავლობაში ხელმძღვანელობს ევროპარლამენტს, ის ამ თანამდებობაზე 2022 წელს აირჩიეს. ირენ მონტერო კი არის პოლიტიკოსი ესპანეთიდან, მემარცხენე პარტიის პოდემოსის წარმომადგენელი. ევროპარლამენტის პრესსამსახურის ინფორმაციით, პირველი კენჭისყრა სტრასბურგში ადგილობრივი დროით 10:00 ზე გამართება.
Ուկրաինայի օմիգրձելდება საჰაერო განგაში რამდენიმე ოლქში, მათ შორის დედაქალაქში შაჰედის ტიპის დრონებისა და რაკეტების თავდასხმის საფრთხის გამო ჩაერთო აფეთქებები დაფიქსირდა დნიპროში. რუსულმა ძალებმა იერიში მიიტანეს დონეცკის ოლქზე, შედეგად დაშავდა 5 ადამიანი. დაიბომბა სუმის ოლქის სასაზღვრო დასახლებებიც. უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით, გასული 24 საათის განმავლობაში ფრონტზე სულ 100 საბრძოლო შეტაკება განხორციელდა. ვოლდიმირ ზელენსკის განცხადებით, უკრაინა საჰაერო სივრცის სრული დაცვისთვის პატრიოტის 25 საჰაერო სისტემა სჭირდება. მან ასევე პარტნიორებს მოუწოდა ქვეყნის თავდაცვის ძალებს უფრო მეტი F-16 ტიპის თვითმფრინავები გადასცენ. რაც შეეხება ომში მყოფი ქვეყნის დახმარებას, ესპანეთი უკრაინას 10 ლეოპარდ 2 ტანკებს გადასცემს. Ომი გრძელდება ახლო აღმოსავლეთში ისრაელის სამხედრო ოპერაციების შედეგად ბოლო 24 საათის განმავლობაში ღაზის სექტორში 80 ადამიანი დაიღუპა და 200-ზე მეტი დაშავდა. ისრაელის თავდაცვის ძალების განცხადებით, ქვეყნის საჰაერო და საზღვაო ძალებმა განახორციელეს იერიშები ღაზის სექტორში სხვადასხვა ტერორისტულ სამიზნეებზე. პარალელურად პალესტინის შეიარაღებულმა დაჯგუფებებმა განაცხადეს, რომ მათი იერიშები მიიტანეს ისრაელის სამხედროებზე ღაზის სხვადასხვა ნაწილში. ჰამასის შეიარაღებული ფრთა თავს დაესხა ისრაელის ტანკებს, შედეგად დაიღუპა რამდენიმე ჯარისკაცი. ისლამური ჯიჰადის მოძრაობა კი აცხადებს, რომ დაბომბეს ისრაელის სამხედრო მანქანები იბანის ლტოლვითა ბანაკის ტერიტორიაზე ქალაქ რაფახში. თავდასხმას მოჰყვა მსხვერპლი. აღმოსავლეთ კანადაში მასშტაბური ხანძრების გამო ათასობით მოქალაქის ევაკუაცია გახდა საჭირო. დღეს ხანძრებმა 24000 ჰექტარზე მეტი ტერიტორია მოიცვა. ლაბრადორ სიტიში დაიხურა ადგილობრივი საავადმყოფოებით. შეკასონებთ გასულ კვირას ითვლებოდა, რომ ხანძარი კონტროლირებადი იყო, თუმცა ბოლო დღეების განმავლობაში ძლიერი ხანძრის გაძლიერებას ხელი შეუწყო ამინდის გაუარესებამ. და ისევ საქართველო ხეტყის უკანონო მოპოვება წაღვარში. კანონდარღვევა გამოვლენილია სახელმწიფო ტყეში, სადაც ადგილობრივმა მკვიდრმა 6 კუბურ მეტრამდე წიწვოვანი სახეობის სამასალე მერქანი მოიპოვა. მაღალი გამავლობის სატრანსპორტო საშუალება დაილუქა, მასალა კი წაღვერის საქმიან ეზოშია გადატანილი. შეგახსენებთ, მსგავსი კანონდარღვევების აღკვეთის მიზნით ეროვნული სატყეო სააგენტოს სახელმწიფო ტყის მთელ პერიმეტრზე განთავსებულია ფოტოხაფანგები, ასევე სატყეო სამსახურის თანამშრომლები მონიტორინგს დრონების საშუალებითაც ახორციელებენ. სააგენტოს მართვას დაქვემდებარებულ სახელმწიფო ტყის მთელ პერიმეტრზე განთავსებულია ფოტოხაფანგები. მნიშვნელოვანია, რომ სააგენტოს თანამშრომლები დრონის მეშვეობითაც ახორციელებენ მონიტორინგს, რაც სამართალდარღვევის გამოვლენების ეფექტური საშუალებაა. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია. სხვა სიახლებს შეგძლიათ გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდზე rustavi2.gr. მე განახლებული ინფორმაციით დაგიბრუნდებით 10 საათზე.